დღეს ვაკეთებ ბარდის სუპს. ძალიან დიდი ხანია უკვე არ გამიკეთებია, ბავშვებს ძალიან უყვართ და დღეს გადავწყვიტე, რომ გავაკეთო. ბარდის სუპს, როგორც წესი, ვაკეთებ სტაფილოთი და ხახვით და ასევე შეურევ ნიორს და ტვანილს. ნატალი კურტკა ჩაიცვი. დები, მაშინ ჩემი საფული აიღე მანდ. ნატალი წავიყვანო სკოლაში. კარიოკა. დღეს კაი ამინდია. არც წიმა, არც ქარი, არც მზე. მზე არის, ოღონ ისე ხრუბლებში იჭყიტება ხოლმე. ხანდახან გამოანათებს და თან მაინც ცივა გარეთ, სუსხი არის აშკარად. რა შეეხება დღევანდელ გეგმებს, ჩემფრჩხილებს თუ დააკვირდით და შეატყვეთ, აღარ მაქვს შილაკი. ჩემით, ისევ ჩემით აბიძრე. რაღაცა ადვილად მომძრა და რა ვიცი, აღარ წავედი. ისევ გიოშეცდომა დავუშვი რაც წინაზე. მაშინ ვთქვი, რომ აღარ მოვიძრებ ჩემი თქო, მაგრამ მაინც მოვიძრე, რა ვიცი, მოკლედ რა მეშველება. გასაკლები მაქვს ახლა და მე ალბათ წავიშვა რამე მანიკურს, მაგრამ ჯერჯერობით მიზარება, იმიტომ რომ ვიცი, რომ ერთ დღიანი არის და მე ისე უნდა მოვიშო, რომ ამიტომაც არ ვისვამ, უბრალოდ გავიქლება ჯერჯერობით. აი რა ცხელა. ჩემი სახლის გეგმა უცვლელია. სახლი მისალგებელი, არ ვიცი ჩანს თუ არა, იმედია რომ არ ჩანს. მოკლედ უკან ყრია ყველაფერი, ტანსაცმელები, წიგნები. და მე და ნატალის მეცადინეობის შემდეგ და სკოლაში გამზადების შემდეგ ესე მიყარეთ ყველაფერი და ეხლა ეს უნდა დავალაგო. არ ვიცი გასარეცხები მაქვს თუ არა, ეხლა ნახავ თუ დაგროვდა, გავრეცხავ, ჩავთავ მანქანას, საჭმელი არ ვიცი. დღეს არ ვიცი რა მომამზადო. თევზი და პიურა მინდოდა გუშინ ესე მქონდა გეგმაში, მაგრამ ღამე თევზის გამოღება დამავიწყდა და ეხლა ეგროდის გალვება ღმერთმა იცის და საღამოს კიდე არ მინდა თევზის შეცვლა. ამიტომ დღეს ღამე ძილის წინ აუცილებლად უნდა, არ ვიცი, ყველას უთხრა, რომ გამახსენონ, რომ გამოვიღო თევზი ხვალისთვის. ხვალ შევწოვ თევზს დილიდანვე და თევზს და პიურეს მივირთმევთ მე და ბავშვები და ლაშას არ ვიცი, ლაშას რამე სხვას გაუკეთე, იმიტომ რომ ლაშა არ ჭამს თევზს. აი დღეს არ ვიცი რას მოვიფიქრებ, რაღაცა ისე უცებ უნდა მოვიფიქრო რამე. როგორც დალაგება, ვიდეოც უნდა გავაკეთო და რა ვიცი, გასვლას დღეს არ ვაპირებ. ერთადერთი სავარჯიშოთ თუ გავალ, ეგეც ძალიან კარგი იქნება.
მოვრჩი დალაგებას, ყურები მეტკინა კურსესმენებისგან, რაღაცებს უსმენ ხოლმე, ხან ვლოგებს უყურებ, ხან სერიალებს, ხან რაღაც პოდკასტებს უსმენ, რა ვიცი, ათას რამეს. და აი ყავა, როგორც იქნა, ახალი ყავა მაქვს და ეხლა დავლებ გემრიელად. ამას მართლა კაისუნი აქვს. ეს არის შერეული ყავა, ესეთი ღია ყავის ფერი არის. აი მე ძალიან შაშულო ხოდა. ეს არის შერეული ყავა, ღია ყავის ფერი არის. ეხლა გაჩვენებთ როგორია. აი ესეთი. დღეს უნდა დავლიო შაქრის გარეშე. საერთოდ ვსვამ ხოლმე შაქრიანს, ტკბილი მიყვარს, მაგრამ ეს დღეები უკვე მესამედ ვსვა უშაქროს. აღარ შოკოლადს ვაყოლებ და ვიხვი, რომ მასაც შესაძლებელია და ადვილია და კარგია. ანუ დიდად ვერ ვწამ განსხვავებას. ზოგადად ყავის ნალევა ეგრე მიყვარს. ცეც შოკოლადს ვაყოლებ, ცარიელი ყავა დიდად არ მიყვარს, განსაკუთრებით ნალექიანი ცარიელი არ მიყვარს. ნალექო კი მიყვარს ყველანაირი, მაგრამ ნალექიანი მაინც მიყოლება მიყვარს შოკოლადის, ანამე ტკბილის და მოკლედ სულ მეშინედა ხოლმე უშაქროთ დალების, იმიტომ რომ არ მიყვარს და მიკვირდა სხვები როგორ საუდებენ. მაგრამ ეხლა ვცადე, აღონ შოკოლადს ვაყოლებ და არა, ჩვეულებრივია, ანუ ვერც იგებ, რომ არა აქვს შაქარი, იმიტომ რომ იმ შოკოლადს ვაყოლებ, თავი სიტყვას აძლევს მაინც და მოკლედ დიდად ვერ ვიგებ უშაქრობას და ამიტომაც გადავწყვიტე, რომ მოკლედ სანამ ესე შემიძლია, სვავ უშაქროთ. თუ მომიდება ტკბილი და შაქრიანი, მაგაზეც არ ვეტყვი უარს შემთხვევს, აუცილებლად დავლევ შაქრიანსაც, მაგრამ ეხლა ესე მთხოვს ორგანიზმი და ჩემი კურსასმენები დავაბინაოთ. და თან დავიღალე წელი მეტკინო, მივალაგე ყველგან. ვისაც დიდი სახლი აქვს, არ ვიცი როგორ ახერხებენ, ახლა ენერგია ჭირდება მთელი სახლის დალაგებას თან. აი ესე უბრალოდ ზედაპირული მილაგებას ვგვის, ხო? ამ ყავას დაუდებ პატარა თებს, რომ მაგიდა არ გამიფუჭოს და გადავინაცვლებ. აურა პატარა არის ძლივს ვიღებ და გადავინაცვლებ ჩემს სამუშაო ადგილას. აი აქ გამარჯობა, აი აქ აბა ხომ თქვენთვის დავიწყებ ვიდეოს დამუშავებას. მისაყოლებელი მაქვს აი ესეთი გემრიელი შოკოლადი. ესეც ჩემი ყავის სარეკლამო პაუზა. მოკლედ აი ეს შოკოლადი არის რაღაც სწაული, თხილის გემო აქვს. აი ამებს ვეღარ ვჭამ უკვე, ძალიან გემრიელი იყო ეს ჩემი ყავა, ვარ მიმკითხავებთ. ჩემ ძვირფასებამ ესეთი იყო ჩემი დღევანდელი ვიდეო. დიდი მადლობა ყველას, ვინც მიყურებდით. აუცილებლად დალაიქეთ, რომ მე დავინახო, რომ მოგწონთ ესეთი ვიდეოები და კიდე გადავიღავ. თუ არ გაქვთ გამოწერილი ჩემი არხი, გამოიწერეთ თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა. და მე ყველას გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. კარგად.